Сакутари программа აქვს Нью-Йоркში საქართველოს პირველ ლედისაც. Ის გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში გამართულ არაგადამდებ დაავადებათა შესახებ მოწყობილ გვალმაგიდაში ჩაერთო. Როგორც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კეთილინების ელჩი, Сандра ელისაბედ Рулофსი მოხსენებით გამოვიდა და ცხოვრების ჯანსაღი წესის პროგრამის შესახებ ისაუბრა. Ამის შემდეგ საქართველოს პირველმა ლედიმ ჯანსაღი ცხოვრების ინიციატივის პერსონაჟები, თოჯინები ნიკა და ნუცა წარადგინა, რომლებიც სატელევიზიო სარეკლამო რგოლებში მოსახლეობას ჯანსაღი ცხოვრებისკენ მოუწოდებენ. Программис მთავარი ლოზუგია Don't worry be healthy. შეხვედრას სხვადასხვა ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრებიც ესწრებოდნენ. Which we have designed together with a logo and together with a melody. And these are Nika and Nutsa. These are two Georgian puppets, and they, in fact, convey the messages on Georgian TV. მე დავიწყე ეროვნული ჯანმრთელობის კამპანია, რომელიც ცნობილია როგორც პირველი ლედის კამპანია სახელწოდებით Don't worry be healthy. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წახალისების პროგრამა. მისი ძირითადი ფოკუსებია ჯანსაღი კვება, ჰიგიენა, აქტიური სპორტული ცხოვრება. ბატონო თავმჯდომარე, ნება მიმბოზე წარმოგიდგინოთ ორი ქართული თოჯინა, რომელიც ჩვენ ლოგოსთან და მელოდიასთან ერთად შექმნით. ესენი არიან ნიკა და ნუცა, რომლებიც ვიდეო კლიპების მეშვეობით ესაუბრებიან მოსახლეობას ქცევით ცვლილებებზე. მათი მესიჯები ისმის რადიოში და არიან ბანერებზე ქუჩებში. ასეთი თამაშით გადავცემთ გზავნილებს ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ ჩვენს მოქალაქეებს. ვარიგეთ ფლაიერებს, სტიკერებს, ვატარებთ სასკოლო გაკვეთილებს. გვაქვს სპორტული შეჯიბრებები და ამ ყველაფერს ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ვახორციელებთ. ასე რომ არა მხოლოდ პირველი ლედი ურჩევს, როგორ უნდა ვიცხოვროთ და ვაკეთოთ, არამედ არასამთავრობოებიც, რომლებსაც დიდი გამოცდილება აქვთ ანტიალკოჰოლური და თამბაქოს დახმარების საკითხებში, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესთან, სპორტულ ცხოვრებასთან დაკავშირებით. ეს ძალიან კარგი ხერხია ქვეყანაში. Just a rituel of business is that sport competitions and all.